მოგესალმებით, დიდი ჯიზეს სუროგაციის ცენტრის მფლობელი მარიამ კუკუნაშვილი, რომელმაც ახლახან ქმართან დაშორების შესახებ პოსტი დაწერა და შემდეგ თავისი ცნობილი მეგობრები გააკრიტიკა იმის გამო, რომ გვერდით არ დაუდგნენ მორიგ პოსტს აქვეყნებს. ახალ გამოქვეყნებულ სტატუსში მარიამ კუკუნაშვილი მადლობას უხდის ყველას და აღნიშნავს, რომ მას ქმარი დაუბრუნდა. Როგორც კუკუნაშვილი აღნიშნავს, ქმარმა წითელი პორში აჩუქა, რომელსაც ნომრად სიტყვა ლავა წერია. მამარდაშვილს და არისტოტელეს ძალიანაც აღარ შევაწუხებდა ჩემი მოღალატე, აწნაპატიები და შერიგებული ქმრის სიტყვებით მოგახსენებთ. შენზე მაგარი ნაშა არ მეგულებაო, დაბრუნდა და ახალი წითელი პორშე კაბრიო მაჩუქა, რომლის ნომერია ლავ. მეტი დეტალები არ გვინდა, ასე რომ დავივიწყოთ წარსული. ცხოვრება მიყვარს, ის კი ძალიან ხანმოკლეა სხვა ყველაფრისათვის, გარდა სიყვარულისა, წერს სოციალურ ქსელში ბიზნესმენი. მარიამ კუკუნაშვილი 9 ჯერ დაქორწინდა საკუთარ მეუღლეზე. როგორც ინტერვიუებში ამბობდა, ეს ტრადიცია უკვე მობეზრდათ და დაივიწყეს ჩვევა, რომ ყოველ წელს ახლიდან სთხოვდა ქმარი ხელს, თუმცა იმის შესახებ, რომ მეუღლეს დაშორდა, ახლახან გახდა ცნობილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.